გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. მადლობთ, რომ შემოგვიერთდით დღეს. მართალია, ეს არ არის ჩვენი ჩვეულებრივი დღე და არც ჩვენი სტანდარტული დრო, მაგრამ ჩვენ გარკვეული დროით დაშორებულები ვიყავით. ამიტომ ძალიან გვიხარია, რომ დღეს აქ ვართ და წარმოგიდგენთ საოცარ თემას. დღეს საუბრობთ რაღაცაზე, რაც ჩვენ თითქმის 2 წლის წინ გავუშვით. დიახ, ეს უკვე დიდი ხანია არსებობს, მაგრამ სინამდვილეში 1876 წლიდან არსებობს და მხოლოდ ახლა ხდება ის საზოგადოებაში მედიის ყურადღების ცენტრში, წამყვან ექიმებთან და ჯანმრთელობის სფეროს გამოჩენილ ლიდერებთან ერთად. მგონი 150 წელი დასჭირდა, რომ ეს პროდუქტი ტრენდად ქცეულიყო. გიჟურად ჟღერს არა? ყველაფერი თავის დროზე ხდება. ჩვენ ყოველთვის ვიცოდით, რამდენად ძლიერი და მნიშვნელოვანი იყო ეს პროდუქტი ფართო აუდიტორიისთვის და ახლა უზომოდ გვიხარია ვხედავდეთ, როგორ იზრდება მისი პოპულარობა. დღეს საუბრობთ ჩვენს საყვარელ მეთილენის ლურჯზე. ზოგიერთმა თქვენგანმა უკვე შეიძლება იცოდეს მეთილენის ლურჯის შესახებ. ზოგიერთი უკვე იღებს ჩვენს მეთილენის ლურჯს, მაგრამ შეიძლება ზოგიერთს მასზე არც კი სმენია და ფიქრობდეს, ეს საერთოდ რა არის. არ ინერვიულოთ, დღეს ყველაფერს დაწვრილებით აგეხსნით. პირველ რიგში, თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი არხი, გთხოვთ გამოიწეროთ. ეს ჩვენს გვეხმარება და თქვენც. ჩვენ ყოველ კვირას ვამზადებთ სასარგებლო ვიდეოებს და ტრენინგებს. არა მხოლოდ გამოწერა, არამედ დაალაიქეთ ვიდეოები, დატოვეთ კომენტარები და გაგვიზიარეთ თქვენი აზრები. ჩვენ ვაფასებთ უკავშირს, რადგან ის გვეხმარება ზრდაში, გავითარებაში და თქვენთან კომუნიკაციაში. ასევე თუ გსურთ კითხვები ამ თემასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ და ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად გავცეთ პასუხები. ახლა კი დავუბრუნდეთ ჩვენს მთავარ თემას. ყოველდღიურად უამრავ წერილს ვიღებ მეთილენის ლურჯის შესახებ. ასევე ჩვენს პოსტებზე უამრავი კომენტარია, სადაც ადამიანები აზიარებენ მის სარგებელს და საკუთარ გამოცდილებას. აი ზოგიერთი მათგანი. გრძნობ ენერგიის და კონცენტრაციის ზრდას. მეთილენის ლურჯმა საგრძნობლად გააუმჯობესა ჩემი კოგნიცია. ტვინის დაბინდვა შემიმცირდა, თავს უფრო ნათლად ვგრძნობ. 2 წლის წინ მე ამას ხალხს ვეუბნეოდი. თქვენ დაჯდებით მოძებნით Google-ში მეთილენის ლურჯის შესახებ ინფორმაციას და შეიძლება შეგეშინდეთ, რადგან ხედავთ უკუჩვენებებს, განსაკუთრებით თუ იღებთ CCR-ის ტიპის ანტიდეპრესანტებს, სეროტონინის უკუქცევითი ინჰიბიტორები და გაწუხებთ დეპრესიული აშლილობა ან რაიმე მსგავსი მდგომარეობა, რომელიც მედიკამენტებთან ურთიერთქმედებას იწვევს. მე მაშინვე ვთქვი, რომ დაბალი დოზით მხოლოდ 20 მილიგრამი ფილმის ფორმით ის შეიძლება ძალიან ეფექტური იყოს, მაგრამ მე არ შემიძლია და არც ვაპირებ, რომ ვინმე სურჩიო ექიმის რეკომენდაციის უგულებელყოფა. მაგრამ რამდენი ადამიანი უზარმაზარი რაოდენობის ადამიანებმა მომწერეს და მათგან ბევრმა აღნიშნა, რომ მეთილენის ლურჯი გადამწყვეტი ცვლილება იყო მათი მენტალური ჯანმრთელობისთვის. ტვინის დაბინდვის შემცირება, ენერგიის დაბალი დონის აღმოფხვრა, საერთო განწყობის და კონცენტრაციის გაუმჯობესება. ეს ნამდვილად საოცარია, რომ ჩვენ ხედავთ და გრძნობთ, რამდენად ძლიერია ეს ნივთიერება და რამდენ ადამიანს ეხმარება. მეთილენის ლურჯი და CCR-ი ანტიდეპრესანტები გარდა ამისა, ბევრმა ადამიანმა შეძლო ანტიდეპრესანტების დოზის შემცირება, ან საერთოდ მათზე უარის თქმა, მეთილენის ლურჯის დახმარებით. ეს უკვე შესანიშნავი ამბავია, თუმცა, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში ექიმის რეკომენდაცია აუცილებელია. მოკლე ისტორია, როგორ შეიქმნა მეთილენის ლურჯი. თავდაპირველად მეთილენის ლურჯი ტექსტილის საღებავად შეიქმნა. მოგვიანებით მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მისი საშუალებით მიკროსკოპული პრეპარატების შეღება შეიძლებოდა, ანუ ბაქტერიების დანახვა შესაძლებელი ხდებოდა. ამ პროცესში მეცნიერებმა შენიშნეს, რომ ის ანადგურებდა ზოგიერთი ტიპის ბაქტერიას და ვირუსებს. ამიტომ მისი გამოყენება დაიწყეს მალარიის წინააღმდეგ საბრძოლველად და ის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური პრეპარატი გახდა ამ დაავადების წინააღმდეგ. დღესაც კი მეთილენის ლურჯი კვლავ ითვლება ჯადოსნურ წამლად. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია WHO მას აუცილებელ მედიკამენტთა სიაში ამტკიცებს. ის კვლავ გამოიყენება მეთჰემოგლობინემიის სამკურნალოდ.
ეს არის მდგომარეობა, როცა ქსოვილები საკმარისად ვერ იღებენ ჟანგბადს, რადგან სისხლი ვერ აწვდის მას სწორად. რატომ არის მეთილენის ლურჯი ასეთი მნიშვნელოვანი? მიუხედავად იმისა, რომ იგი საუკუნეზე მეტია გამოიყენება, ბოლო წლებში მისი სარგებელი სულ უფრო აქტიურად იკვლიეს. დღეს მას განსაკუთრებით იყენებენ ვრცელი სიცოცხლისა და დაბერების საწინააღმდეგო მედიცინის პიონერები. ჩვენ ვიყავით პიონერები. ჩვენი კომპანია 2 წლის წინ ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც დაიწყო მეთილენის ლურჯის შეთავაზება, როდესაც ჯერ კიდევ ძალიან ცოტა ორგანიზაცია მუშაობდა მასთან. დღეს მეტმა კომპანიამ დაიწყო მისი წარმოება, მაგრამ მაინც კიდევ უამრავი ადამიანია, ვინც ჯერ კიდევ არ იცნობს ამ პროდუქტს. ამიტომაც მისი პოპულარობა სწრაფად იზრდება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მისი გამოყენება სწორად და პასუხისგებლობით მოხდეს. არსებობს რამოდენიმე ასპექტი, რაც უნდა გაითვალისწინოთ და ჩვენ დღეს მათზეც ვისაუბრებთ. დავუბრუნდეთ მეტოქონდრიებს. გავაგრძელოთ მთავარი თემი, როგორ მუშაობს მეთილენის ლურჯი მეტოქონდრიებზე. მაგრამ სანამ ამას განვიხილავთ, მოდით ჯერ გავიგოთ, რა არის მეტოქონდრია და როგორ ფუნქციონირებს ის. მეტოქონდრიები ენერგიის წყარო უჯრედში. მეტოქონდრია არის უჯრედის ენერგიის ქარხანა. ჩვენ სკოლაში ვისწავლეთ, რომ ენერგია არ იბადება და არ ქრება. ის უბრალოდ ერთიდან მეორეზე გადადის. მეტოქონდრიაში სწორედ ეს ხდება. უჯრედს ესაჭიროება ენერგია, რათა შეასრულოს თავისი ფუნქციები და მეტოქონდრია ის ადგილია, სადაც ეს ენერგია იქმნება და გადაეცემა სხეულის სხვადასხვა ნაწილს. ამ პროცესში მონაწილეობს ელექტრონული ტრანსპორტის ჯაჭვი, რთული ქიმიური რეაქციების სერია, რომელიც უნდა ფუნქციონირებდეს მაქსიმალურად ეფექტურად. ახალგაზრდა ასაკში ეს პროცესი იდეალურად მუშაობს, მაგრამ დროსთან ერთად მისი ეფექტურობა ქვეითდება. მეთილენის ლურჯი და მიტოქონდრიები. მეთილენის ლურჯი უნიკალურია, რადგან ის აუმჯობესებს მიტოქონდრიების მუშაობას. ეს ხდება იმის გამო, რომ ის რედოქს აგენტია, რაც ნიშნავს, რომ შეუძლია ელექტრონების მიწოდება და აღდგენა. ეს ძალიან გავს მატარებელს, რომელიც ნახშირს წვავს ენერგიის შესაქმნელად, მაგრამ ამ პროცესში ასევე გამოიყოფა მავნე ნარჩენები, ბოლი და ნამწვი. ასევე ჩვენ უჯრედებში წარმოიქმნება ტოქსინები და თავისუფალი რადიკალები, რომლებიც მიტოქონდრიების მუშაობას ასუსტებს. ამ პროცესში მეთილენის ლურჯი მოქმედებს როგორც ელექტრონების გადამტანი და უჯრედის დამცავი საშუალება. მეთილენის ლურჯის როლი ენერგიის ციკლში და უჯრედული ნარჩენების გაწმენდაში. მეთილენის ლურჯი არა მარტო უზრუნველყოფს ენერგიის ციკლისთვის აუცილებელ ელემენტებს, არამედ მას შეუძლია ელექტრონების გადაცემა და ამ პროცესის ოპტიმიზაცია. გარდა ამისა, ის მოქმედებს როგორც ძლიერი ანტიოქსიდანტი, რომელიც ხელს უწყობს უჯრედული ნარჩენების გაწმენდას, აერობული რესპირაციის სასუნთქი პროცესის შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენი უჯრედების ნარჩენების გაწმენდა აუცილებელია. დროსთან ერთად ორგანიზმი ბუნებრივად კარგავს ამ ფუნქციას, ამიტომ მათ ხარდასაჭერად რაღაც უნდა გავაკეთოთ. რა არის უჯრედული ნარჩენები? ისინი შეიძლება იყვნენ ოქსიდანტები, რეაქტიული ჟანგბადის სახეობები, ROS, თავისუფალი რადიკალები. ეს ელემენტები მცირე რაოდენობით ნორმალურია, მაგრამ თუ ისინი უკონტროლოდ გროვდება, იწყებენ ლიპიდების, დნმ-ის და ცილების დაზიანებას. თუ ეს პროცესები უკონტროლოდ მიმდინარეობს, საბოლოოდ იწვევს მეტაბოლურ დაავადებებს, ნეიროდეგენერაციულ დაავადებებს, როგორიცაა ალცჰეიმერი და პარკინსონი, ასევე კიბოს გავითარებას. ამიტომ მეთილენის ლურჯი ერთ-ერთი ძლიერი საშუალებაა, რომელიც ხელს უწყობს ამ მავნე პროცესების შეჩერებას. ნეიროდეგენერაციული დაავადებები და მეთილენის ლურჯი. ჩვენ ყველანი ვიცნობთ ვიღაცას, ვისაც აწუხებს ნეიროდეგენერაციული დაავადება. განსაკუთრებით ამ პრობლემის წინაშე დგანან მეურვეები და ოჯახის წევრები, რომლებსაც უწევთ მძიმე მოვლა, მძიმე
ავადმყოფის მოვლა და ზრუნვა. მაგალითად, ჩემს დეიდას ძლიერი დემენცია აქვს და ეს განსაცდელია მთელი ოჯახისთვის, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ მკურნალობისთვის. მეთილენის ლურჯი უნდა გამოიყენოს ყველა ადამიანმა, როგორც პრევენციული საშუალება. სპორტსმენები უკვე იყენებენ მას გამძლეობის გასაზრდელად და ენერგიისთვის. მათ, ვისაც მეტაბოლური პრობლემები აქვთ, მეთილენის ლურჯი მინიმუმ ყოველდღიურად ესაჭიროებათ. ბევრი ადამიანი აღნიშნავს, რომ მისი მიღება ეხმარება დეპრესიასა და შფოთვასთან ბრძოლაში. თუ ვიღაც შეწყვეტს მის მიღებას და კვლავ იგრძნობს ძველ პრობლემებს, ეს ნიშნავს, რომ ორგანიზმს კვლავ სჭირდება ეს ნივთიერება. მეთილენის ლურჯი და ტვინი რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ჩვენ უკვე ვისაუბრეთ მიტოქონდრიებზე და იმაზე, თუ როგორ მოქმედებს მათზე მეთილენის ლურჯი, მაგრამ ტვინი არის ორგანიზმის ყველაზე ენერგომხარჯველი ორგანო. ის შეადგენს მხოლოდ 2% სხეულის საერთო წონისგან, მაგრამ მოიხმარს 20% ჩვენი მთლიანი ენერგიისგან. მეტიც, ტვინთან ერთად ენერგიის დიდი ხარჯი აქვთ გულს, ღვიძლს, სასქესო უჯრედებს, სპერმა და კვერცხ უჯრედებს. ანუ მეთილენის ლურჯი არა მხოლოდ ტვინს, არამედ რეპროდუქციულ ჯანმრთელობასაც ეხმარება. ნეიროტრანსმიტერები და მეთილენის ლურჯი. მეთილენის ლურჯი ასევე ზრდის ნეიროტრანსმიტერების დონეს, როგორიცაა სეროტონინი, განსაკუთრებით განწყობის გაუმჯობესებისთვის, დოფამინი, ენერგიისა და მოტივაციისთვის, ნორადრენალინი, გონების სიფხიზლისთვის. მეთილენის ლურჯი მოქმედებს მონოამინოქსიდაზის ინჰიბიტორის მსგავსად, რაც ნიშნავს, რომ მას შეუძლია გავლენა მოახდინოს სეროტონინისა და სხვა ნეიროტრანსმიტერების მეტაბოლიზმზე. ამიტომ მისი ზოგიერთი პრეპარატთან კომბინირება სიფრთხილით უნდა მოხდეს. მეთილენის ლურჯი და ცხიმოვანი ღვიძლის დაავადება. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ნეიროდეგენერაციულ დაავადებებზე, მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხიც უნდა შევეხოთ. ეს არის ცხიმოვანი ღვიძლის დაავადება, რომელიც დღითიდღე იზრდება და ეს დიდწილად ცხოვრების წესის შედეგია. კვლევები აჩვენებს, რომ მეთილენის ლურჯი ებრძვის ღვიძლში ცხიმის ზედმეტ დაგროვებას. იგი აქტივირებს ფერმენტ AMPK-ს, რომელიც ცნობილია როგორც მეტაბოლური მასტერი მომართავი. ამ პროცესის შედეგად იზრდება ცხიმის წვა, ცხიმის წარმოქმნა ღვიძლში მცირდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ცხიმოვანი ღვიძლის დაავადება გლობალურად იზრდება. ამიტომ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ მასთან ბრძოლაში დავეხმაროთ ორგანიზმს. მეთილენის ლურჯი და შარდის გზების ინფექციები. ახლა ვისაუბრებთ ამ საკითხზე. ანუ შარდის გზების ინფექციები დიდი პრობლემაა, მაგრამ მეთილენის ლურჯი ამ შემთხვევაშიც ძალიან ეფექტურია. ის თირკმელების გავლით გადადის შარდის ბუშტში, აღწევს ძალიან მაღალ კონცენტრაციას. იქ იქცევა ძლიერ ანტიოქსიდანტად და ანადგურებს პათოგენებს. ამას აკეთებს მიკრობიომის სასარგებლო ბაქტერიების დაზიანების გარეშე. რა თქმა უნდა, მედიკამენტური მკურნალობის გადაწყვეტილება ექიმებზეა, მაგრამ კვლევები ადასტურებს, რომ მეთილენის ლურჯი შეიძლება იყოს ძალიან ეფექტური საშუალება ამ პრობლემასთან საბრძოლველად. საიდან მოვიძიოთ სანდო ინფორმაცია? თუ გსურთ მეთილენის ლურჯის შესახებ უფრო მეტის გაგება, მოიძიეთ სანდო კვლევები. საუკეთესო წყარო ერთ-ერთი არის PubMed. აქ ნახავთ PubMed-ი, აქ ნახავთ 100-ზე მეტ კვლევას, რომლებიც მეთილენის ლურჯის სხვადასხვა სარგებელს ეხება. მნიშვნელოვანია გავფილტროთ არაზუსტი ან არასანდო კვლევები და მხოლოდ მეცნიერულად დადასტურებულ ინფორმაციას დავეყრდნოთ. მეთილენის ლურჯის დოზირება, ანუ დოზები 4 ვენაში შეყვანაა. სტანდარტული დოზირება შეადგენს 1-2 მილიგრამს
დღეში. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება მიაღწიოს 4 მილიგრამს ან კილოგრამს, ეს ძალიან მაღალი დოზაა, რადგან 4-ის შეყვანისას 100%-იანი ბიოშეღწევადობა აქვს ორალური პირით მიღება. ორალური, ანუ პირდაპირ როგორც საკვების ასე მიღება. დაბალი დოზა 20-60 მილიგრამი დღეში. საშუალო მაღალი დოზა 100-200 მილიგრამი დღეში. ჩვენი 20 მილიგრამიანი ფორმულა არის დაბალი, მაგრამ ძალიან ეფექტური დოზა. ბევრი სპეციალისტი გვირჩევს, რომ დავიწყოთ 5-10 მილიგრამით და შემდეგ საჭიროების მიხედვით გავზარდოთ. 20 მილიგრამი ითვლება უსაფრთხო და დაბალ დოზიან, მაგრამ მაინც ძლიერ ეფექტიან ვარიანტად. როდის უნდა მივიღოთ და როგორ გავაძლიეროთ ეფექტი? დილით შიერკუჩზე იდეალურია მარხვის იდეალურია რეჟიმის დროს, როდესაც ადამიანი ცდილობს, რომ დიეტაზე იჯდეს. ზრდის უჯრედული რეგენერაციის პროცესს ავტოფაგიას წმენს ორგანის ნარჩენებისგან. სპორტსმენებისთვის მიღებიდან 30 წუთით ადრე აძლიერებს გამძლეობას და ენერგიას. ფოტობიომოდულაცია, სინათლის თერაპია, მზის შუქი ან წითელი სინათლის თერაპია ზრდის მეთილენის ლურჯის ეფექტურობას. რეკომენდებულია მიღებიდან 30-60 წუთში მზეზე გასვლა ან წითელი სინათლის თერაპიის გამოყენება. საუნაც კარგია მეთილენის ლურჯთან ერთად, რადგან ის აუმჯობესებს უჯრედულ მეტაბოლიზმს. მეთილენის ლურჯი და წითელი სინათლის თერაპია, როდესაც მე ფუნქციური მედიცინის კლინიკაში მეოთხე თერაპიას ვენურ შეყვანას ვატარებ, მეთილენის ლურჯს მაძლევენ წითელი სინათლის თერაპიასთან ერთად. მათ წითელი შუქები მაკრავენ მაჯის ამ წითელ შუქებს მაკრავენ მაჯის არეში, რაც აძლიერებს მეთილენის ლურჯის მოქმედებას. იდეალურია მისი მიღება გასეირნების ან ვარჯიშის წინ. ზოგიერთი ადამიანი იღებს დღე-გამოშვებით, ზოგი 3 დღე იღებს, შემდეგ 3 დღე ისვენებს. ზოგი კი ერთი კვირის მანძილზე იღებს, ერთი კვირა კი ისვენებს. ზოგისთვის ერთი თვე ნორმალურია მიღება და ერთი თვის შემდეგ დასვენება ასევე ერთი თვის მანძილზე. ციკლური მიღება, ციკლირება ცუდი იდეა არ არის. შეიძლება თუ არა მეთილენის ლურჯის დაგროვება და ტოქსიკურობა. არა. მეთილენის ლურჯი ლივერში მეტაბოლიზმდება და ორგანიზმიდან ბუნებრივად გამოიყოფა. მისი ნახევარ გამოყოფის პერიოდი დაახლოებით 24 საათია, რაც ნიშნავს, რომ ორგანიზმი ნორმალურად აშორებს მას. არ არსებობს მტკიცებულება, რომ დაბალ დოზებზე ის ორგანიზმში გროვდება და ტოქსიკური ხდება, თუმცა მისი მიზანი არაა, რომ სხეული მასზე დამოკიდებული გავხადოთ. მისი იდეალური გამოყენება ისაა, რომ ორგანიზმი გაძლიერდეს და მეტაბოლიზმი თვითონ გამართულად მეტაბოლიზმმა იმუშაოს. მეთილენის ლურჯის მიღების სხვადასხვა გზები ბენმა ჩაწერა ვიდეო, სადაც აჩვენა მეთილენის ლურჯის მიღების რამდენიმე გზა. ენის ქვეშ სუბლინგვალურად უფრო სწრაფი შეწოვა, მაგრამ ტოვებს ლურჯ ფერს ენაზე. წყალში გახსნილი სახით თუ 4 ფუნქცია, დაახლოებით 120 მილიგრამი წყალში გახსნით, სწრაფად შეგიძლიათ დალიოთ. დიდ წყლის ჭიქაში სტროთი, ამ გზით მინიმალურად შეიღებება ენა და პირი. თუ არ გაწუხებთ ენა, რომ ცოტა ლურჯი დაგრჩეთ, მაშინ სუბლინგვალური გზა უფრო ეფექტურია, რადგან მეთილენის ლურჯი პირდაპირ სისხლძარღვებში შეიწოვება და უფრო სწრაფად მოქმედებს. ვისთვის არ არის რეკომენდებული მეთილენის ლურჯი? G6 PD დეფიციტი თუ გაქვთ, ეს მდგომარეობა ექიმს უნდა ჰკითხოთ. ორსულობა და ძუძუთი ყვება კატეგორიულად არ შეიძლება. ბავშვებისთვის მშობლის გადასაწყვეტია, მაგრამ ფრთხილად უნდა იყვნენ. მეთილენის ლურჯი და ADHD-ს ყურადღების დეფიციტი, ჰიპერაქტივობა. მეცნიერება აქტიურად სწავლობს, როგორ მოქმედებს მეთილენის ლურჯი ADHD-ს
ის ADHD-ის მქონეს ადამიანებზე. ზოგიერთი მშობელი მიუთითებს, რომ იგი აუმჯობესებს კონცენტრაციას და ემოციურ მდგომარეობას. ზოგი მშობელი იყენებს მას როგორც ანტიდეპრესანტის ალტერნატივას ან დამხმარე საშუალებას. თუმცა აუცილებელია ექიმთან კონსულტაცია, რადგან ADHD ის სამკურნალო მედიკამენტთან ურთიერთქმედება ბოლომდე შესწავლილი არ არის. მეთილენის ლურჯი, SNR-ის ანტიდეპრესანტები ინჰიბიტორებს ან SNR-ის სიფრთხილეა საჭირო. მაღალი დოზები 100-200 მგ სეროტონინის სინდრომს შეიძლება იწვევდეს. თუმცა 20 მგ-იანი დოზა კვლევებში უსაფრთხოდ ითვლება. მე არ ვარ შენი ექიმი, ამიტომ თუ იღებ SNR მედიკამენტებს, ექიმებთან აუცილებლად უნდა შეათანხმო მისი გამოყენება. თუ შენი ექიმი არ იცნობს მეთილენის ლურჯს, შეგიძლია მეცნიერული კვლევები აჩვენო და განიხილოთ. მეთილენის ლურჯის ხარისხი, რატომ არის USP-ს მნიშვნელოვანი? ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მეთილენის ლურჯის ხარისხია. ბევრი პროდუქტი, რომელიც ბაზარზე იყიდება, შესაძლოა შეიცავდეს მძიმე მეტალებს. მეთილენის ლურჯი უნდა იყოს USP-ს უნიტედ შტატის სერტიფიცირებული. ეს ნიშნავს, რომ იგი სუფთაა და მძიმე მეტალების გარეშეა. USP ხარისხის პროდუქტი უფრო ძვირია და ძნელად მოიპოვება, მაგრამ უსაფრთხოება გარანტიაა. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო ქართველებო. მე გახლავართ ნანა ლომიძე. ვარ ავსტრიის მოქალაქე. 20 წელია უკვე აქ ვარ, მაგრამ ჩემი გული, რა თქმა უნდა, საქართველოს ეკუთვნის, რადგან ეს ჩემი სამშობლოა და ეს ლოგიკურია, რომ ასეა. მე ნამდვილად მეამაყება და ამაყი ვარ, რომ შემიძლია გაგიზიაროთ უნიკალური შესაძლებლობა, რომელიც შეცვლის არა მხოლოდ თქვენს ჯანმრთელობას, არამედ თქვენს მომავალსაც. მე ვნერგავ ლივგუდს საქართველოში, მსოფლიო ბრენდს, რომელიც უკვე 220-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი და ყოველდღიურად იზრდება. საქართველო უკვე 5000 პარტნიორს ითვლის, რაც ნამდვილად მსიამოვნებს და მახარებს, რომ ამდენი ადამიანი ფაქტიურად ამდენ ადამიანს მიეცა შესაძლებლობა ცოტა ფეხზე დადგეს. ჩემი მიზანიც სწორედ ეს იყო, როდესაც მე შემოვედი საქართველოში. ეს არა მხოლოდ კომპანიაა, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს არის რევოლუცია ჯანმრთელობის და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაში. ჩვენ ვთავაზობთ ნატურალურ პროდუქტზე, უფრო სწორედ კომპანია, რა თქმა უნდა, რომლებიც მეცნიერების და მსოფლიო კლასის ექიმების მიერაა შექმნილი და რომლებიც ნამდვილ სასწაულებს ახდენენ ჯანმრთელობის სფეროში. ნამდვილად მივიჩნევ დანაშაულად დავმალო ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ ეს დანაშაული არ შეიძლება ასეთი სასწაული და ასეთი სიკეთე ადამიანებს არ გადასცენ. მე ვგრძნობ პასუხისგებლობას, რომ საქართველომ გაიგოს და ისარგებლოს ამ წარმოუდგენელი შესაძლებლობით. ამიტომ ვიწყებ ვიდეო სერიას, სადაც გაგაცნობთ ლივგუდს, მის პროდუქტებს, მათ ეფექტურობას, სარგებელს და ასევე იმ გზას, რომელიც ჯანმრთელობის გაუმჯობესებისა და ფინანსური წარმატებისკენ მიგიყვანთ, იმიტომ რომ აქ ეს ორივე არსებულია. ძალიან დიდი თხოვნაა, დამიჭიროთ ხარი, დალაიქეთ ჩემო ძვირფასებო, გააზიარეთ, დააკომენტარეთ, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ეს ინფორმაცია. არასოდეს არ ჩაჩვენდეთ ამ საკითხზე და ყოველთვის შეეცადეთ ყველას გადასცეთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს არის საოცრება, ეხლა თქვენ რასაც ხედავთ და ისმენთ, რომელიც ეწვია საქართველოს. საერთოდ მთელ მსოფლიოს და მე მოხარული ვარ, რომ საქართველოში ფაქტიურად პირველი დღიდანვე შემოვიდა შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ სადღაც 2 თვის შემდეგ მე შემოვიტანე ეს საქართველოში. კომპანიასთან ერთად დაარსდა საქართველოს გუნდი და დღეს უკვე 5000-ზე მეტ ადამიანს ითვლის. იყავით ჩემს გვერდით, რომ ერთად შევქმნათ უკეთესი მომავალი საქართველოსთვის. ლივგუდი მოიაზრებს ჯანმრთელობას, კეთილდღეობას და მომავლის ახალ შესაძლებლობებს, რასაც მთელი გულით გისურვებთ. დარჩით ჩემთან, თქვენთან ერთად იყო ნანა ლომიძე. მადლობა.